გასული წლების განმავლობაში გახმაურებული სისხლის სამართლის საქმეების პარალელურად არაერთი საპროტესტო აქცია თუ სოციალური კამპანია შეიძლება გავიხსენოთ მოწოდებით სისტემა უნდა დაინგრეს. სამართლიანობის აღდგენის მოთხოვნით მოქალაქეები პოლიციას, პროკურატურას თუ სასამართლოს გარდა ხშირად ქუჩას და საჯარო ტრიბუნას მიაშურებენ. როგორია დღეს სამართალდამცავი სისტემა, არის თუ არა ის ხალხის სამსახურში რაზია ორიენტირებული ადამიანის უფლებების დაცვაზე თუ კონკრეტული ვიწრო ჯგუფის მსახურებაზე, როგორი მიდგომები თუ ტენდენციები იკვეთება ამ მხრივ. თემაზე საუბარს ჩვენ ვაგზელებთ საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის ხელმძღვანელთან გიორგი მშვენიერაძესთან ერთად, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. საღამოშიდობისა, ბატონო გიორგი, მადლობა რომ ხართ ჰეშტეგის სტუმარი. რიგით მადლობა შეგვეძლებთ ხუთ წელს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. გიორგი, მნიშვნელოვანია გასული ფაქტების თუ ზოგადად სისტემის მიმოხილვით დავიწყოთ საუბარი. კონკრეტულად პოლიციური სისტემისადმი განწყობა საზოგადოებაში არაერთგვაროვანია, მუდმივად გვესმის საუბარი სხვადასხვა მოქალაქისგან სისტემის არაკვალიფიციურობაზე თუ სისტემის პოლიტიზირებაზე. ამ განწყობებს რა ქნის ჩვენს ქვეყანაში? საკმაოდ მრავალწახნაგ პრობლემაა, ერთი კონკრეტული საკითხი, რომელსაც ვირკვით დამოვწურავ. ზოგადად სამართალდამცავი სისტემა არის საკმაოდ მიძველებული და არაეფექტიანი საკუთარ საქმიანობაში. როცა პოლიციაზე ვსაუბრებთ, აი უკვე ჩვენი თავი გავიხსენოთ, ჩვენი ბოლო კომუნიკაცია გავიხსენოთ სამართალდამცავ ორგანოებთან, რეალურად პოლიციები დაინტერესებული არა საქმეზე გამოძიების ჩატარებით და საქმეზე ობიექტურ ჭეშმარიტებით დადგენის, არამედ საქმის დოკუმენტირებით, რომ პროკურორი ყავდეს მაყოფილი. ანუ მისი ფუნქცია სნელოში ქცეულია იმათ, რომ პროკურორი ყავდეს გამოძებას მაყოფილი. მეორე მხრივ პრობლემაა თავად კვალიფიკაციის ნაკლებობა და ინტერესის არ ქონა. ხო, აი როცა პოლიციასთან კომუნიკაციას ვიწყებთ, ეს იქნება სატელეფონოზე, იქნება ვიზიტი პოლიციაში, პოლიციელი დაკარგულია, საქმე თავიდან მოიცილოს. ანუ ის არ არის დაინტერესებული, რომ საქმეს ღმად გამოიკვლიოს, ხო? და აქ იწყება რა, ჩვენ იცით, არგანტელი პროცედურის გავლენ გამოიწვევს და ერთი სული აქვს, როდის ეტყვი, რომ იცი რა, ხო არ მინდა, კაი, საქმეს დავანებოთ თავი. ეს ესეთ დამოკიდებულება ხდება პოლიციაში. შემდეგი საკითხი და პრობლემა არის ეს კვალიფიკაციის პრობლემა, ძირითადად სამწუხაროდ წამყვან თანამდებობებზე პოლიციაში არიან არა თქვა რაღაც სათანადო ნაკლების და ღირებულებების მქონე ადამიანები, არამედ ყოფილი ოპერ მუშაკები, რომლებიც რაღაცადო აღმოჩნდნენ ამ სისტემაში, ზოგიერთი ქუჩაში ხელმოცარულია და ზოგიერთი ამიტომ აქ აღმოჩნდა და ზოგიერთი სულია შემთხვევით სხვა პროფესიის ადამიანი და ესეთი ადამიანების თავარი გასაღები საქმეების გამოსაძიებად გასახსნად არის მუშტი კრივი, რაც ესე ხშირად ეხერხება თხოვნე და რაც ამცხავოდ მე არაერთი საჩივით განცხადების წარმშობ სისტემაში და არაერთ ადამიანს, რომელიც უთითებს სწორედ ამ ძალადობას. ანუ მათი მეთოდების თვითონ მუშაობის არის საკმაოდ მოძველებული. ამას დაემატა კანონმდებლობა, რომელიც შეიცვალა და ადამიანის უფლებების კუთხით გაცილებით მაღალი სტანდარტების დაცვას თხოვს პოლიციელებს, ხოლო სათანადო ცოდნა და განათლება არ აქვს ამ სტანდარტების პირობებში ალტერნატიული წყაროებით, როგორ მოიპოვოს ინფორმაცია. ფუნდამენტური პრობლემაა საგამოძიებო ფუნქციის და ზედამხედველობის ფუნქციის გამიჯნა, ანუ პროკურატურასა და შინაგან საქმეთა სამინისტროს შორის რეალურად გამოძიების ხელმძღვანელი გამოძიებას ატარებს არა გამოძიებელი წესდებით, არამედ პროკურორი და გამოძიებელი ყავს უბრალოდ დავალებების შემსრულებლად. ეს არის ერთ-ერთი ფუნდამენტური პრობლემა, ამიტომ არ ახალ პასუხისმგებელი რაღაცაზე, სიმამისად ვინც პასუხისმგებელია მის მიერ მოცემულ დავალებებით მოქმედი. ასევე ნუ პრობლემები გვაქვს პოლიტიზირებასთან დაკავშირებით, თქვენ ცხენ აღნიშნეთ და ამას აბსოლუტურად ვიზიარებ. პროკურატურა განსაკუთრებით ეს არის ყველაზე თვალსაჩინო პოლიტიზირებული, ისევე როგორც შინაგან საქმეთა სამინისტრო, პოლიციელებისთვის კანონში და კონსტიტუციაში რა წერია ხშირად მეორე ხარისხოვანია, მათთვის მნიშვნელოვანია რა არის დავალება, ეგეც უწოდებული ბრძანება და ამას არც არ აქვს მაგალითი. ბატონო გიორგი, აი პროკურატურის საკითხზე აუცილებლად გვინდა კითხოთ და დავუსვათ ეგ მიმართულება. თქვენ თქვით რომ ძალიან ბევრი ცვლება საჯო პირველი საკითხი, ეს არის პოლიტიზირების საკითხი, რადგან შემთხვევაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია. დიახ, და ჩვენ გვახსოვს არაერთი საქმე, როდესაც პროკურატურა ამ შემთხვევაში ისე პოზიციონირებდა, რომ ძალიან დიდ, ესე ვთქვათ, კითხვის ნიშნებს აჩენდა მიუკერძებლობას. უკვე ხარეთ გვევლინება პროცესში. დიახ, და აი რა შეიძლება ვთქვათ გაკეთდეს იმისთვის, რომ პროკურატურაში არსებული ვითარება გაჯასახდეს და რეალურად იმ ფუნქცია მოვალეობებს ასრულებდეს და კეთილსინისირად ასრულებდეს, რაც მას რეალურად ავალია. პირველ რიგში ახლა რაც აუცილებლად გასაკეთებელი იყო და თავიდანვე ვითხოვდით, ეს იყო რომ გენერალ პროკურორად არ დანიშნულიყო ადამიანი, რომელიც აფილირებული იქნებოდა რომელიმე პოლიტიკურ პარტიასთან. სამწუხაროდ ესეც არ მოხდა, ხო? ჩვენ ვიცით, ყავ გენერალური პროკურორი ადამიანი, რომელიც თავატყობოდა, როგორ ეწრებოდა არაფორმალურ დახმილებს ბიზნესმენებთან შეხვედრებს და წლების გადანაწილებას ბატონი ივანიშვილის სახლში.
ეს და მონაპოლი ვიცით ხო ბატონ ივანიშვილის მიერ დადასტურებული და ამ შეხვედრის მონაწილეების მიერ მოთხრობილი ამბავი. ანუ ესეთი ადამიანი როცა არის გენერალური პროკურორის პოლიტიკური მოთამაშის თამაშობს და ჩვენ გვახსოვს პოლიტპროკურატურის განცხადებებით მათმე გაწებული გამოძიებებით, როცა ეხება ქართული ოცნებასთან დაახლოებულ პირებს პროკურატურას და აქ ეგეცოდებული საქმების გამრეცხვის ფუნქცია, როცა ეხება ოპონენტებს, ის ძალიან მკაცრად რეაგირებს და საკმაოდ ძველი საქმეების დახსენებად შეუძლია თუკი ამათ პოლიტიკური ღირსესიგის აღჭირვებს და ამ დახსენებაში გულისხმობა რომ შედეგი საერთოდ ვერ დადგა ამ საქმეში მოდი პოლიტიკური ზეანდრო მიაყენონ ხელისუფლების პოლიტიკურ ოპონენტებს. ამიტომ ესეთ საქმეები ძალიან თვალსაჩინოდ გვახსოვთ ჩვენ. განსაკუთრებით ბატონი ხაზარაძის შემთხვევაში შეგვიძლია გავხსენო 2008 წელს რაღაც ოპერაცია რო გააკეთა საბანკო, ის აქ მოაგდეს რაღაც აგერ 12 თუ 11 წლის თავზე, ხო? ამიტომ ეს პრობლემა არის. და მესამე ყოველთვის ამათ ეს ყოველთვის თავს იყრის უსამართლო ყავდეს პოლიცია, უსამართლო ყავდეს პროკურატურა, თუკი სასამართლო ყავს სამართლიანი ამ პრობლემის მაინც მეტნაკლებად ეშველება და კიდევ უფრო დიდ კატასტროფას დამდივართ. სასამართლო სისტემა იმართება რეალურად კლანის მიერ, რომელიც კლანი რას ნიშნავს? ეს არის ერთმანეთთან ახლონათი საუბრით მეგობრებით დაახლოებული ადამიანები, რომლებსაც გადანაწილებული აქვს ყველა თანამდებობა სასამართლო ხელისუფლებაში, ჩაგებული აქვს სისტემა უცხო ადამიანების შესაძლებლად. რეალურად სასამართლოში 100 მოსამართლის დეფიციტია, მაგრამ ახალნაკაც არ უშვებენ სასამართლოში ხელოვნური ბარიერების შექმნით. ამის ფონზე არის თქვა საქმეთა გადატვირთულობა და მოსამართლეებს უწევთ ვადების დარღვევა, რაც ნიშნავს, რომ თითოეული დარღვეული ვადა მათ თავზე დამოკლეს მახვილია, რომ ნებისმიერ დროს შეუძლია აღუძრონ დისციპლინური და პასუხისმგებლობა დააკისრონ ვადის გადაცილების გამო საქმეებზე, ანუ ამით უკვე არსებულ კორპუსს ესე თქვა აკონტროლებენ. და რაც ყველაზე მთავარია, ამ ადამიანებს ღირებულებითი პრობლემებიც აქვს. თუმცა კვალიფიკაცია საჯაროდ ნახა ჩვენმა საზოგადოებამ რამოდენიმე თვის წინ. და ელემენტარულ კითხვებზე არ შეუძლია პასუხის გაცემა, ამჯერად სამართლებრივი პრინციპების კონსტიტუციონალიზმის ადამიანის უფლებების რაღაც ზურა პატრიოტულ და შეიძლება რაღაც მიმითებზე და ლეგენდებზე აღზრდილი ადამიანები უკვე რომლებიც სათამადოდ არიან განწყობილები. აი ეს არის ჩვენ სამართლებრივი სამართალდამცავი სისტემა მთლიანად. ანუ ეს ფუნდამენტურად არ შევცვალეთ ამ ქვეყანაში. ყველა გვექნება ანალოგური პრობლემები. დიახ, გიორგი, ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია სხვადასხვა გადაცემის ფარგლებში, მათ შორის თქვენთან ერთადაც, თუ როგორია დამოუკიდებელი და სამართლიანი სასამართლოს მნიშვნელობა ამ ინსტიტუტის სიძლიერე ქვეყანაში და სახელმწიფოში. ჩვენ ჩამოთვალეთ სხვადასხვა უწყების ძირითადი გამოწვევები, ხარვეზები, პრობლემები, როგორ შეიძლება ამ სისტემის გაჯანსაღება, რა სახის რეფორმები არის საჭირო რომ გატარდეს. პირველ რიგში, თუ დავწერთ სასამართლოთი, აქ არსებობს საკმაოდ წყობის ხედვა, ესე ვთქვა, ისე რომ კონსტიტუციის შეცვლაც კი შეიძლება არ იყოს საჭირო. აუნ ამაჭიდა პოლიტიკური ნება და ჩვენ პოლიტიკური ნება არ მიგვწნია არასოდეს არცეთ ხელისუფლების მხრიდან. ყველა ხელისუფლება, რომელიც ხელისუფლებაში მოდიოდა, ცდილობდა სასამართლო დაემორჩილებინა, გაეხადა მეგობრული და არა დამოუკიდებელი. ამიტომ ხა თუკი მეგობრულ სასამართლოს ეგრე ძახიან ხო ფრენდლი კონტაქტზე ძახიან, რომ თუკი შენ სასამართლო შენ მეგობრულია და ამაზე ძახი დამოუკიდებლობას, ეს საერთოდ არ შევიწროს ქვეყანაში. ამიტომ გახდნენ რომ ყველაზე ოდიეზური მოსამართლეები წინა ხელისუფლების დროს გახდნენ გმირი მოსამართლე ები ქართული ოცნების ხელისუფლების პირობით თქვენ წახან სიტყვა ახსენეთ სამართლიანობის აღდგენას ითხოვდაო ხალხი. ჩვენ ეგულა არ ქვეყნა შევთავაზეთ. ვიღაფერი აღდგენა არ არსებობს სამართლიანობის, თუ არც არა ზუსტ ქონია რომ აღვედგინა. აქ არის სამართლიანობის დამკვიდრებითვის ბრძოლა, რომელიც ჩვენ ერთხელაც ამოდავთ და მოვწოდოთ. ხარ შეიძლება სამართლო ხელისუფლებას აქ საუბარია რომ თქვა აი უზენაესი მოსამართლეების, უზენაეს სასამართლოს მოსამართლეების დაკომპლექტების წესი. ყველა თანხმდებით რომ შესაძლებელია გარდა ქართული ოცნებისა ხელისუფლებისა. ამაში თანხდება ამერიკის საელჩო, ევროპის კავშირი, ევროსაბჭო, ევთო, ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების სახალხო დამცველი, მაგრამ არ თანხდება პოლიტიკური ხელისუფლება ქართული ოცნების და თავად სასამართლო პლანი. ავიღოთ მაგალითად იუსტიციის უმაღლეს საბჭოს დაკომპლექტება და საბჭო როგორც არ ვარ ხო წარმოდგენილი. რო ხდება რომ თქვა სასამართლოში მოსამართლე 100-მდე 151 შეუძლია ყველა საბჭოს წევრის დანიშნა და დანიშნა 159 შეიძლება იყოს თამაშ გარეშე. შესაძლებელია ეს წესი მაგალითად, მაგრამ რაღაც ამაზე ნება არ არსებობს. ამიტომ ეს ტალღები რაც სასამართლო რეფორმები ჰქვია იყო მნიშვნელოვანი, მაგრამ ჩვენ სასამართლოს რეალურად ჭირდება ცუნამი, რომელიც მოიტანს გაჯ ბატონო გიორგი, ნებისმიერი პროცესის ლეგიტიმაციისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ხალხის მონაწილეობა და ამ პროცესებში პროცესამდე წვდომა, მათ შორის სამოქალაქო სექტორის ბუნებრივია და თქვენ სწორედ აქცენტ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების ესე ვთქვათ განსაუბრების საკითხი იყო, თქვენც მონაწილეობდით და როდესაც ეს პროცესი უფრო მეტად საჯარო გახდა ამ ადამიანებში, მოქალაქეებსაც მეტი კითხვა გაუჩნდა და მეტ ანგარიშვალდებულებას ითხოვდნენ. სწორედ სასამართლო სისტემიდან იქ მომშავე ადამიანების მხრიდან, სწორედ აი თქვენ რასაც თქვით ეს ცვლილებების ერთგვარი ცუნამში რამდენად უნდა მონაწილეობდეს მოსახლეობა, რა ფორმით შეიძლება იყოს ამ ყველაფრის მონაწილე, მათ შორის თუნდაც თითოეული რეფორმის განხორციელებაში.
ჩვენ რეალურად 2019 დეკემბრიდან ძალიან დიდი შრომა გავწევთ და დაისმევა იმისთვის, რომ მიგვეღწია, რომ ეს პროცესები ყოფილიყო ღია. რადგანაც რასაც ჩვენ უყურებთ მანამდე, ახლოდან დაკვირვებით ეს ენახა საზოგადოებასაც. იმიტომ რომ სასამართლო სისტემაში არის რამდენიმე შეფერ ათეული მოსამართლეც, რომელიც ღირსეული და კარგია, მაგრამ იზოლებულია, იყოს ჩუმად და არ აქვს ძალაუფლება და არიან ადამიანები, რომლებიც შემთხვევით არიან მოხვედრილი, საერთოდ სამართლის სფეროში არიან შემთხვევით მოხვედრილები, იმიტომ რომ თეორიულ წოდა აქვს სამართლის და სამართლიანობის განცდა აქვს, ხო? ანუ გვინდოდა ეს საზოგადოება დაენახა და რეალურად ამ პროცესების საჯაროებამ, აი ეს მიწო წრიდან დაიყვანა ეს პრობლემა, პრობლემის მასშტაბურობა და დაანახა მთელ საზოგადოებას გათანგვარ საქმე, ხო? ყავს მოსამართლეები, რომლებიც მაგალითად არიციან ბოლო, ძველად სახელებენ ავტორს, რომელიც წაიკითხეს და ყაცე რამე გავლენა მოახდინა სამართალში, ან ბოლო ნაშრომი რა წაიკითხეს სამართალში. აი რო არ ვილაპარაკო და მეცხრე კლასის მასალა არიციან სკოლაში, რაც უნდა ისწავლებოდნენ და გახდნენ უადო მოსამართლეები უზენა ეს სასამართლოში, ხო? ამას ეს ყველაფერს საზოგადოებამ დაინახა, მაგრამ აქ უფრო პრობლემური ის იყო, რომ ამის დანახვის შემდგომ ჩვენ გვეგონა, რომ ქართული ოცნება ამ ადამიანებს ხაზ არ დაუჭერდა, ხელისუფლება ხმას არ მიცემდა მოსამართლეებს, რომლებიც ყოველას თვალში აღწერად იყვნენ დისკრედიტირებული. სამწუხაროდ ქართულმა ოცნებამ სხვადასხვა მიიღო, როცა საკომიტეტო მოსმენა იმართებოდა და დარბაზში ვიყავით, მათ შორის ქართული ოცნების დეპუტატები გაცემული პასუხების შემდგომ იძახდნენ, დედა რა გესმისო, ეს ცხენობდა და რა წარმოედგინათ და მე რა გინდა ხელი აუწეს ამ ადამიანებს, კომიტეტზე მხარი დაუჭირეს და პარლამენტში მხარი დაუჭირეს. ამიტომ ფაქტია, რომ საზოგადოების განწყობები არანაირად საკმარისი იმით, რომ ქართული ოცნებას ეს არაპოპულარული გადაწყვეტილება არ მიიღო. ამიტომ აი ეს თვითონ გაგძლდეთ, ჩვენ გვაქვს ჩვენი ხედვა, ერთად ვმუშაობთ პარალელურ პროცესში, როცა ჩართვა გვაქვს, თქვა მიმდინარეობს მთელი 6 კვირიანი შეხვედრიანი დისკუსიები, კონცეფცია სამართლიანი სასამართლოს ეკვია, რომელსაც კოალიცია დამოუკიდებელი და განჭრვალი მართლმსაჯულებისთვის ონლაინ სივრცეში აკეთებს და დაანკეთებულ პირებს თავაზობ თავიანთ მოსაზრებების წარმოდგენას, მათ შორის უზიარებ ჩვენსაც, რაღაც ერთიანი ხედვა არსებობდეს 2020-ის არჩევნების შემდგომ, ვინც არ უნდა იყოს ხელისუფლებაში, რომ ხედვა არსებობდეს გარკვეული საკითხების, რადგანაც უნდა იმჯილოს ახალმა პარლამენტმა, რომ სამართლებრივი სისტემა გახდეს, სასამართლო სისტემაც გახდეს უკეთეს. გიორგი, თქვენ არჩევნები ახსენეთ? ოდიში ჩვენ გვაქვს კონკრეტული ხედვა და არაერთი რეკომენდაციაც მიცემული პროკურატურაზე და სამართალდამცავ სისტემაზე, გარეგულად უნდა ჩატარდეს მათში, რომ ისინი გახდნენ უკეთესი. დიახ, ხაი თქვენ საპარლამენტო არჩევნები ახსენეთ 2020 წლის ოქტომბერში, რა მოლოდინები გაქვთ არჩევნებიდან, რამდენად დემოკრატიულად შეიძლება წარიმართოს პროცესები და ასევე პოლიტიკური ნების მნიშვნელობაც ახსენეთ სისტემის გაჯანსაღებისთვის, რა მოლოდინები გაქვთ, როგორ შეიძლება შეიცვალოს სისტემა, უფრო მეტი ყურადღება დაიმსახუროს? მოლოდინებზე საუბარი ალბათ არ იქნება, სწორი ყველაზე უმადური საქმეა პროგნოზების კეთება, მაგრამ რას ვისურვებდი, შემიძლია თქვა, რომ ვისურვებდი გარემო იყოს ნაკლებ პოლარიზებული, ასე რა გარემოშიც ვართომ, ძირითადი საკითხები არის შეიძლებააკეთებდი 8 წელი და ისასაკეთებ და 9 წელი, ამ ნარატივიდან უნდა მოვიდეს საზოგადოება და სინამდვილეში ვთქვათ ნაკლებ პოლარიზებულ გარემოში წავიდეს არჩევნო კამპანია, ყველა პოლიტიკურ ძალას კონდეს ფორმალურ თანასწორობ პირობებში საშუალება საკუთარი საარჩევნო კამპანიის ჩატარების და რაც ყველაზე მთავარია, როგორც წინა საარჩევნო კამპანია, ასევე თავად კენჭისყრის ფრე და შეჯამების პროცესი იყოს შესაბამისობაში საერთაშორისო სტანდარტებთან. თუკი ჩვენ ამ ნაბიჯს წინ არ გადავდგამთ, ამ დემოკრატიულობის თვალსაზრისით ამ გამოსვლას ვერ ჩავაბარებთ, მაშინ ქვეყანამ შეიძლება ძალიან ბევრი დაკარგოს. ეს არ არის მარტო სახელი, რომ რაღაც ჩვენ განვითარებადი დემოკრატია ვართ, არამედ შეიძლება რამოდენიმე მომავალ წლების, ესე ვთქვათ, პერსპექტივას დავკარგოთ საკუთარ შვილების და საკუთარ თავის უკეთეს ქვეყანაში ცხოვრების. ამიტომ ეს სამართლიანი არჩევნები არის ყველასთვის განუჩვენად პოლიტიკური წამსისა, მნიშვნელოვანი, უფრო მნიშვნელოვანია პოლიტიკურ ინტერესებზე, რომ ქვეყანამ ეს გამოცდა ჩააბარა. ფადან გიორგი, მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. გიორგი მშვენიერაძე საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის თავმჯდომარე იყო, გაცემის სტუმარი.